ამწუთებში ბათუმის იუსტიციის სახლში მერიის საჯარო მოხელეთა ატესტაცია მიმდინარეობს. დღის განმავლობაში ტესტირებას 105 კონკურსანტი გაივლის. კონკურსანტებს საქართველოს კონსტიტუციის, ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის, საჯარო სამსახურის შესახებ კანონის და ზოგადი უნარების ცოდნა მოეთხოვებათ. კონკურსანტებმა 2 საათის განმავლობაში 60 კითხვიდან სწორი პასუხი მინიმუმ 35 უნდა გასცენ, რის შემდეგაც მესამე ეტაპზე გადავლენ. გასაუბრების შედეგად კი 98 თანამშრომელი შეირჩევა. ტესტირებას 822 აპლიკანტი 5 დღის განმავლობაში გაივლის. როგორც მერიის აპარატის უფროსი ნუკრი დეკანაძე განმარტავს, თავდაპირველად 2096 განაცხადი შევიდა, მაგრამ მერიის მოქმედ 6 თანამშრომელს აპლიკაცია ხარვეზებით ჰქონდა შევსებული. მათ ნაწილს დიპლომი ან საერთოდ არ ჰქონდა, ან იმ კვალიფიკაციის დიპლომი არ ჰქონდა, რომელ თანამდებობაზეც პრეტენზიას აცხადებდა. ბათუმის მერიაში საჯარო მოხელეთა კონკურსის პროცესს არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნები აკვირდება. 2096 განაცხადი, აქედან 918 განაცხადი არ აკმაყოფილებდა პირველი ეტაპისათვის დადგენილ მოთხოვნებს, ამიტომ ჯამში მოაქტა ამდენი რაოდენობა განაცხადის, დარჩა 822 აპლიკანტი. მოქმედ თანამშრომლებიდან 6 თანამშრომლის 6 თანამშრომელმა გადაახა პირველი ეტაპი, ანუ საკვალიფიკაციო მოთხოვნები, თუმცა ნაწილს მათგან ჰქონდა დიპლომები, თუმცა არ ჰქონდა შესაბამისი გამოცდილება ამა თუ იმ თანამდებობაზე ან შესაბამისი დიპლომი. სამართლიანი არჩევნები როგორც სხვა მუნიციპალიტეტებში, ბათუმშიც აკვირდება ტესტირების მიმდინარეობას, ჩვენ დავაკვირდებით ასევე მეორე ეტაპს გასაუბრებასაც, შესაბამისად საერთო შეფასებას თუ როგორ ჩაიერა ეს პროცესები ერთიანად გავაკეთებთ. თუმცა დღევანდელ დღესთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ დღეს ორგანიზებულად დაიწყო ტესტირების პროცესი, ერთადერთი ტექნიკური პრობლემა შეექმნა კომპიუტერს, რის გამოც ერთ კონკურსანტთან დაგვიანებით მიეცა მონაწილეობის საშუალება.